Seminarist de politicuri gavlena aks dres sakartvelos qopil mtavar prokuror Otar Partskhaladzes. Magalchinosans, romelsats tanamdebobidan gadadgoma misi tsarsulis shesakheb gamokveqnebuli mtkitsebulebebis gamo moutsia. 2018 წლის სექტემბერში საქართველოს ერთ-ერთმა უმსხვილესმა ბიზნესმენმა ზაზა ოქუაშვილმა გამოაქვეყნა ფარული ჩანაწერები, რომლებშიც სავარაუდოდ ასახულია, თუ როგორ თხოვდნენ მას საქართველოს ექსპრემიერის ბიძინა ივანიშვილის ნდობით აღჭურვილი პირები მრავალმილიონიან ქრთამს. Იმის სანაცვლოდ, რომ მისი კუთვნილი თამბაქოს კომპანიის ოჯითის სახელზე არსებული საბიუჯეტო საგადასახადო დავალიანება ჩამოეწერათ. Ოქუაშვილის მიერ გასაჯაროებული მასალების მიხედვით ამ პროცესში ჩართული იყო საქართველოს ყოფილი მთავარი პროკურორი ოთარ ფარცხალაძე, რომელიც მისგან სოლიდურ ქრთამს ითხოვდა. ზაზა ოქუაშვილმა გამოაქვეყნა ფოტოები, რომლებიც მისი განმარტებით TBC ბანკიდან, სპეციალურად ამ ტრანზაქციისთვის დაფუძნებული კომპანიის ანგარიშიდან 4 მილიონი ლარის მოხსნას და ამ თანხის ფარცხალაძისთვის გადაცემას ასახავს. Ზაზა ოქუაშვილის მონათხრობის მიხედვით, ოთარ ფარცხალაძე მის კომპანიაზე ზეწოლის პროცესში კიდევ ერთ ეპიზოდშიც ფიგურირებს. ეს ომეგას მიერ ბიძინა ივანიშვილთან მოლაპარაკებების გამართვის მიზნით დაქირავებული ლობისტის, სპორტის ყოფილი მინისტრის ლევან ყიფიანის სავარაუდოდ სარდაფში ჩაყვანისა და მასზე ზეწოლის შემთხვევაა. ზაზა ოქუაშვილი ინტერვიუებში ყვება, რომ ლევან ყიფიანმა მისთვის პრობლემების მოგვარებაში დასახმარებლად ყოფილ პრემიერს გიორგი კვირიკაშვილს მიმართა. Მონათხრობის მიხედვით, კვირიკაშვილი ივანიშვილს დაუკავშირდა, რომელიც ამ ფაქტმა გააღიზიანა. ფარცხალაძე კი ყიფიანს გაუსწორდა. ფარული ჩანაწერების მიხედვით, ლევან ყიფიანი სავარაუდოდ თავადადასტურებს, რომ ყოფილი მთავარი პროკურორი მას ფიზიკურად დაესხა თავს. Ამ ჩანაწერის გამოქვეყნების შემდეგ ლევან ყიფიანი დაკითხვაზე იმყოფებოდა. დაკითხვიდან გამოსულმა ყიფიანმა თქვა, რომ ზაზა ოქუაშვილთან ერთად ყალბ ჩანაწერებს აკეთებდა, რომლის გამოქვეყნებითაც ოქუაშვილი მთავრობის კომპრომეტირებას გეგმავდა. ის სარდაფის ინციდენტსაც უარყოფს. მან გადაწყვიტა და ეხატა ესეთი სცენარი, რომ ჩვენ ჩაგვეწერა ერთობლივად მაკომპრომეტირებელი მასალა, რომელიც უნდა შემდგომში წარედგინა და იგი პირდებოდა, რომ ეს იყო მისი შიდა მოხმარებისთვის, რომ ეს უნდა წასულიყო უცხოეთში იმისთვის, რომ დაერწმუნებინა და მე რომ ყოფილი მინისტრი ვიყავი, ჩემი წარმომავლობა, ოჯახის შვილობა უცხოელებისთვის იქნებოდა დამაჯერებელი იმასი, რომ იგი დაარწმუნებდა მათ, რომ საქართველოს ხელისუფლება წნეხს ახორციელებს მასზე. ეს არის უკაცრავად ფარსი, ეს არის მონა, უკაცრავად არ ვიცი რა დავარქვა, ეს არის შეურაცხყოფელი. მე ამ თემაზე რო ვილაპარაკო, ესეთი რამეა არ ყოფილა. ამ და სხვა საქმეებში ოთარ ფარცხალაძის მონაწილეობის შესახებ დასმულ კითხვას ივანიშვილი პასუხობდა, რომ ფარცხალაძე უდანაშაულოა და მასთან სამართლებრივი ხასიათის კითხვები არ არსებობს. ფარცხალაძე რატომ უნდა დავსაჯო გაუგებარია, ან ბიზნესმენებთან შეხვედრა რატომ არის ესეთი აქცენტით გაკეთებული, რომ ეს თავშივე დანაშაულს შეიცავს? ივანიშვილისგან განსხვავებით, ფარცხალაძის საქმიანობაზე კითხვები აქვს საქართველოში მოქმედ არასამთავრობო ორგანიზაციებს. მათი თქმით, ოთარ ფარცხალაძე არაფორმალური იმუნიტეტით სარგებლობს, რის გამოც მის მიერ სავარაუდოდ ჩადენილი ქმედებები გამოუძიებელი რჩება. ყველა ოფიციალურად კანონის წინაშე არის თანასწორი, მაგალითად ყველას თავის ქმედების პასუხად მოეთხოვება პასუხისმგებლობა კანონის წინაშე სასამართლოს საშუალებით. სამწუხაროა ის გარემოება, რომ მიუხედავად არაერთი ფაქტის შესახებ, რასაც ჩვენ ბოლო წლებში ვიგებთ, მიუხედავად არაერთი შემთხვევისა, რიგ შემთხვევებში მათ შორის ვიდეო კადრები დადასტურებულითაც, არ დამდგარა, არ წასულა გამოძიება ინფორმით და იმ სახით, რომ სასამართლოს ემსჯელა კონკრეტული პირის, ამ შემთხვევაში თუნდაც ბატონი ფარცხალაძის, პასუხისმგებლობის საკითხზე. პასუხი კითხვაზე, თუ რა როლი აქვს ბატონ ფარცხალაძეს, შესაძლებელია იყოს საფუძვლიანი ეჭვი, რაც ჩვენ გვაქვს, და ეს ეჭვი არის ის, რომ ის რეალურად მერთავლობს იმ შენაერთებს, რომლებიც სწორედ არაფორმალური მართველის მითითებებით ადამიანებზე ახორციელებს თავდასხმას, ძალადობას, და ამ ძალადობის შედეგად მოიპოვებს იმ შედეგებს, რომელიც ჭირდება სწორედ არაფორმალურ მართველს. ოთარ ფარცხალაძის სახელს კიდევ რამდენიმე გახმაურებული ეპიზოდი უკავშირდება. 2017 წლის 13 მაისს თბილისში ის კაფე L ცენტროში თავს დაესხა და ფიზიკურად გაუსწორდა საქართველოს სახელმწიფო აუდიტის სამსახურის უფროს ლაშა თორდიას.
თავდასხმის მიზეზი სავარაუდოდ აუდიტის სამსახურის მიერ გამოქვეყნებული ანგარიში გახდა, რომელიც ყოფილ მაღალჩინოსანს კორუფციულ გარიგებაში ამხელს. აუდიტის სამსახურმა შემდეგი ინფორმაცია გაასაჯაროვა. 2016 წლის 15 აპრილს სამშენებლო კომპანიას, რომლის 100%-იანი წლის მფლობელი და დირექტორი ყოფილი მთავარი პროკურორი ოთარ ფარცხალაძე იყო, თბილისის მერიამ უსასყიდლოდ გადასცა ნუცუბიძის ქუჩაზე არსებული 6700 კვადრატული მეტრის მიწის ნაკვეთი. ფარცხალაძისთვის მიწის გადაცემა კომპენსაციის ფორმით მოხდა. იქამდე სანამ დეველოპერულ კომპანიას ფარცხალაძე შეიძენდა, მას სხვა მფლობელი ჰყავდა. 2012 წელს მერიამ კომპანიას თბილისის ცენტრში 2000 კვადრატული მეტრის მიწის ნაკვეთი ექსპროპრიაციის წესით ჩამოართვა, რათა აღნიშნულ მიწაზე ვერეს დამაკავშირებელი გზატკეცილი გაეყვანა. კომპანია ქონების ანაზღაურებას წლების განმავლობაში ითხოვდა, თუმცა კომპენსაცია მხოლოდ მაშინ მიიღო, რაც მისი მფლობელი ოთარ ფარცხალაძე გახდა. მიწის გადაცემიდან მალევე ფარცხალაძემ ადგილზე 4-20-სართულიანი კორპუსის მშენებლობის პროექტი მოამზადა. 2016 წლის 23 ივლისს ოთარ ფარცხალაძემ მერიას წერილობით მიმართა და მისთვის გადაცემული მიწის ნაკვეთის მომიჯნავედ არსებული 3500 კვადრატული მეტრის მიწის ნაკვეთის გადაცემა სთხოვა. მერიამ ამ წერილის მიღებიდან რამდენიმე დღეში აღნიშნული მიწის პრივატიზებისთვის აუქციონი გამოაცხადა. აუქციონის პირობებში იყო ჩადებული მოთხოვნა, რომ ამ მიწის ნაკვეთის შემძენს ის მომიჯნავე ნაკვეთთან უნდა გაერთიანებინა. ეს ჩანაწერი ნიშნავს, რომ აღნიშნული მიწის ერთადერთი მფლობელი მხოლოდ და მხოლოდ ოთარ ფარცხალაძე შეიძლება გამხდარიყო, რადგანაც ის იყო მომიჯნავე მიწის ნაკვეთის მფლობელი. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის დასკვნით ეს კანონდარღვევაა, რადგანაც კანონის მოთხოვნით საპრივატიზებო აუქციონში დაუშვებელია ისეთი პირობების მითითება, რაც თავისუფალ კონკურენციას ზღუდავს. ამავდროულად კითხვის ნიშნებს ბადებს მიწის ფასიც. ის მერიამ 260 ლარად შეაფასა, მაშინ როდესაც გარშემო მდებარე მიწის ნაკვეთების ფასი კვადრატულ მეტრზე 460 ლარიდან იწყება. სწორედ ამ დასკვნის გამოქვეყნების შემდეგ ცემა ფარცხალაძემ ლაშათორდია. თავარმა პროკურატურამ საქმეზე გამოძიება 2017 წლის 23 მაისს დაიწყო. ოთარ ფარცხალაძე მაშინ პროკურატურაში დაკითხვაზე იმყოფებოდა. ლაშათორდიას თქმით, თუ ქართული სასამართლო ვერ დაადგენს ჭეშმარიტებას, ის სტრასბურგის ადამიანის უფლებათა საერთაშორისო სასამართლოს მიმართავს. ჩემი მხრიდან ძალიან ბევრჯერ გაკეთდა უკვე შეფასებები, რომ ოთარ ფარცხალაძეს ფარველობს აშკარად პროკურატურა და ხელისუფლება. ყველა იმ მასალით, ყველა იმ მონაცემით, რაც მაშინ აუდიტის სამსახურმა მოიკვლია, ოთარ ფარცხალაძე მონაწილეობდა კორუფციულ გარიგებაში ქალაქ თბილისის მერიასთან. და ეს დადასტურებული არის შესაბამისი მტკიცებულებებით. ოთარ ფარცხალაძე მთავარ პროკურორად 2013 წლის ბოლოს აირჩიეს. ის თავიდანვე უჩინარი საჯარო ფიგურა იყო. თანამდებობაზე ყოფნის ორთვიან პერიოდში არ მიუცია არცერთი ინტერვიუ, არ გაუკეთებია არცერთი საჯარო განცხადება. ფარცხალაძე პოსტიდან 57 დღეში გადადგა. ამის უმთავრესი მიზეზი იყო ის, რომ ფარცხალაძის შესახებ ოპოზიცია მოიპოვა დოკუმენტები, რომლითაც დგინდება, რომ წარსულში ნასამართლები იყო ბოტასის ქურდობისთვის. 2013 წლის 30 დეკემბერს ფარცხალაძემ გადადგომის განცხადება დაწერა. ბოლო დრო საზოგადოებაში დასმული კითხვების გამო, რომლებიც გაჩნდა ჩემს ბიოგრაფიასთან დაკავშირებით, თავს ვალდებულად ვთვლი პატივი ვცე და გავითვალისწინო საზოგადოების აზრი და დავტოვო მთავარი პროკურორის თანამდებობა. აღსანიშნავია, რომ ფარცხალაძე თანამდებობაზე დანიშნვის დროს მხოლოდ ორ ბინას ფლობდა. დღეს კი მის სახელზე 24 ერთეული სხვადასხვა უძრავი ქონებაა გაფორმებული. ამავდროულად ყოფილი პროკურორი მონაწილეობას იღებს მრავალმილიონიან ბიზნეს გარიგებებში. ოთარ ფარცხალაძის ბიზნეს საქმიანობა დღეს საქართველოს მთავრობის კუთვნილ საპარტნიორო ფონდთან მჭიდროდ არის დაკავშირებული. სახელმწიფომ 85 მილიონი დოლარი დააფინანსა კომპანია, რომლის დირექტორი და მეწილეც იყო ფარცხალაძე. 2018 წლის 10 მაისს თბილისში საავიაციო ნაწილების მწარმოებელი ქარხანა გაიხსნა. ქარხნის გახსნას საქართველოს პრემიერი და მთავრობის წევრები დაესწრნენ. პროექტის მიხედვით ქარხანა დაახლოებით 60 მილიონი დოლარის ღირებულების პროდუქციას გამოუშვებს. 2015 წლის 25 აგვისტოს საქართველოს მაშინდელმა პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა ხელი მოაწერა ბრძანებას, რომლითაც ყოფილი მთავარი პროკურორის ოთარ ფარცხალაძის კომპანიას თბილისში საერთაშორისო აეროპორტის მიმდებარედ 200,000 ლარად გადასცა 62,000 კვადრატული მეტრის მიწის ნაკვეთი, ყოფილი ფოლადმშენის ქარხანა. გარიგების მიხედვით, ფარცხალაძის კომპანიამ კვადრატული მეტრი 31 თეთრად შეიძინა, რაცა მიწის საბაზრო ღირებულებასთან შედარებით რამდენიმე ათეულ ჯერ მცირე თანხაა.
Compania romelmaț ეს მიწის ნაკვეთი მიიღო 2014 წლის 10 ოქტომბერს დაფუძნებული Royal Development იყო. Othar Partskhaladze სწორედ ამ კომპანიის დირექტორი და 40%-იანი წილის მფლობელი იყო. Თავარი პროკურორის კომპანიამ სახელმწიფოს წინაშე აიღო ვალდებულება აღნიშნულ ფართობზე განეხორციელებინა მინიმუმ 10 მილიონიანი ლარის ინვესტირება. Royal Development-ისთვის მიწის გადაცემიდან რამდენიმე დღეში 2015 წლის 7 სექტემბერს საქართველოს მაშინდელმა პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა ამ მიწაზე საფუძველი ჩაუყარა თვითფრინავების ნაწილების მწარმოებელი ქარხნის მშენებლობას. Proiectis მიხედვით, ემბრაული კომპანია Elbit Cyclonis, ქარხნის ძირითადი ინვესტორი, სახელმწიფოს კუთვნილი საინვესტიციო ფონდი, საპარტნიორო ფონდი იქნებოდა, ხოლო მისი თანაინვესტორი კი მთავარი პროკურორის კომპანია Royal Development. Მშენებლობის დასრულების შემდეგ ქარხნის ოპერატორი Elbitis და საპარტნიორო ფონდის მიერ ერთობლივად დაფუძნებული კომპანია გახდა. Თუმცა ქარხნის ინფრასტრუქტურის მფლობელი კვლავ კომპანია Royal Development-ია. Arasamtoroba organizația საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს შეფასებით ყოფილი მთავარი პროკურორის სახელის გამოჩენა ასეთ პროექტში კორუფციასა და ინტერესთა კონფლიქტთან დაკავშირებით აღძრავს კითხვებს. Ორგანიზაციის მკვლევარის ლევან ატროშვილის თქმით, საწარმოს მეწილეებში ცვლილება საეჭო დაემთხვა მათ მიერ ოთარ ფარცხალაძესთან დაკავშირებით დასმულ კითხვას. Იყო რამდენიმე შემთხვევა კავშირებისა, გარკვეული ასე ვთქვათ, გავლენიანი პირების პოლიტიკური თანამდებობის პირების ან პოლიტიკასთან დაკავშირებული პირების, ან მაგალითად ოქტავ ფარცხალაძეზე იყო ყოფილი მთავარ პროკურორზე საუბარი, რომ მის ერთ-ერთ კომპანია იყო თანაინვესტორი ერთ-ერთ პროექტში საპარტნიორო ფონდმა, შემდეგ მოგვიანებით გააყიდა ამ ადამიანმა ეს წილები, მაგრამ თავისთავად საინტერესო იყო ეს ტენდენცია, რომ რაღაც ჩვენ კვლევა რო გვერდებოდა რაღაც იმ პერიოდში დაემთხვა ამ წილების გააყიდვა. Ევროპული საქართველოს წევრის გივი თარგამაძის თქმით, ფარცხალაძე საგამოძიებო უწყებაზე დღემდე ინარჩუნებს გავლენას. ფაქტია, ანუ მიზდამი კეთილგანწყობა ივანიშვილების ოჯახის, თუნდაც იმაში გამოიხატა, რომ მიუხედავად იმისა, რომ მოუწიათ მისი საკმაოდ მოკლე დროში გათავისუფლება მთავარ პროკურორის თანამდებობიდან, პრაქტიკულად მას მთლიანად შეუნარჩუნეს გავლენა როგორც პროკურატურაზე, ასევე რა თქმა უნდა ფინანსურ პოლიციაზე. გარკვეული მოქმედებების მერე მოხერხდა ამ საბუთების მოპოვება და გაირკვა, რომ მას ჰქონდა ასეთი ნასამართლეობა გერმანიაში და მთავარ პროკურორ დანიშნის დროს მე რამდენად ვიცი, საერთოდ არც მას უთხოვს, რომ ჰქონდა ესეთი პრობლემა, შეიძლება არც აღსულდა ან არც ანიჭებდა ესეთ მნიშვნელობას და რაც უფრო სავალალო არის, შესაბამისმა სტრუქტურებმა მის წარდგენისას საერთოდ არ შეისწავლეს მისი წარსული. თანამდებობიდან გადადგომის შემდგომ ფარცხალაძე კიდევ ერთ ბიზნესში გამოჩნდა, ის ლუკოილ საქართველოს გენერალური დირექტორის მოადგილედ დაინიშნა. ქართული ოცნების მხარდაჭერილი საპრეზიდენტო კანდიდატი სალომე ზურაბიშვილი თბილისის საარჩევნო შტაბს თვეში 16000 ლარად ქირაობს კომპანიისგან, რომლის თანამფლობელიც ფარცხალაძის ოჯახის წევრია. ფარცხალაძემ რამდენიმე თვის წინ გაყიდა სამშენებლო კომპანია BSRC Digic Development-ი. ყოფილი მთავარი აუდიტორის ლაშა თორდიას თქმით, ეს გარიგება ფარცხალაძის მხრიდან ტოქსიკური აქტივის მოშორების მცდელობას წარმოადგენდა. აღსანიშნავია ისიც, რომ ოთარ ფარცხალაძის სახელს პროკურატურის სისტემის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ჩავარდნა უკავშირდება. 2013 წლის 14 დეკემბერს საპატიმროში მყოფი საქართველოს ექსპრემიერი ბანო მერაბიშვილი მთავარმა პროკურორმა საპატიმროდან კანონდარღვევით გაიყვანა და სასურველი ინფორმაციის მიღების მიზნით მასზე ფსიქოლოგიური ზეწოლა მოახდინა. მთავრობა აღნიშნულს კატეგორიულად უარყოფდა და ამტკიცებდა, რომ მერაბიშვილი საკმიდან არავის გაუყვანია. თუმცა საკუთარი ჭეშმარიტების დამადასტურებელი მთავარი საბუთი, ციხის დერეფანსა და გარე პერიმეტრზე არსებული სათვალთვალო ვიდეოკამერების ჩანაწერი არ გაასაჯაროვა. ხოლო შემდგომში კი მთავრობა ამტკიცებდა, რომ ეს ჩანაწერი პროცედურების შესაბამისად წაიშალა. საქართველოს მიერ მომხდარის უარყოფის და მტკიცებულებების დამალვის მიუხედავად, ექსპრემიერის ციხიდან გაყვანა როგორც ფაქტი სტრასბურგის სასამართლომ დაადასტურა. ნოემბრის დასაწყისში ფარცხალაძე პროკურატურაში გამოკითხვაზე დაიბარეს. ყოფილ მთავარ პროკურორს ბრალი წაუყენეს, თუმცა არასასა ოქუაშვილისთვის 4 მილიონიანი ქრთამის მოთხოვნის, მანო მერაბიშვილის ციხიდან გაყვანის ან მერიასთან უკანონო გარიგებაში შესვლის გამო, არამედ ყოფილი მთავარი აუდიტორის ლაშა თორდიას სემისთვის. ქართულმა სასამართლომ ფარცხალაძე 5000 ლარის გირაოს სანაცვლოდ გაათავისუფლა.